ესე იგი, ჩვენ აქ უნდა მივუთითოთ რამდენი მილი გავიარეთ, უნდა მივუთითოთ რამდენ წუთში გავიარეთ ეს მილი და უნდა დაგვიწეროს პროგრამამ რა სიჩქარით დავდიოდით. კარგი. ესე იგი, გვჭირდება var mils, თავარქვათ, slash udris და აქ შეგვიძლია ვუთხრათ, მაგალითად, არ გავიარეთ ხომ მთელი მილი. გავიარეთ მაგალითად 5 მთელი რაღაც. 5.4 მილი. მაგალითად, ჩვენ გვჭირდება read load. Да. How many meals did you go? Сеги, შეგვეკითხება, მივუთითებთ რაღაც რიცხვით მნიშვნელობას და ეს რიცხვით მნიშვნელობა შეინახება ამ სლაიდში. შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ? უნდა მივუთითოთ დრო, ხო? Var წუთი. Var minutes, უდრის რამდენ წუთში გავიარეთ ეს ვანძილი. ესე წუთი ახლა წუთნახევარი, ხო, არ ვიტყვი სიტყვაზე, ან რაღაცამდენ წუთნახევარი. ამიტომ რიდინტით შეგვიძლია დავწეროთ. ალები გავხსნათ და აქ დავწეროთ ახლა რამდენ წუთში გაიარე. ესე იგი წერთ how many minutes did you take, what did it take you? კითხეს ნიშნა და ახლა მესამე ცნადი გვჭირდება რომ უნდა გამოვთვალოთ რამდენი კილომეტრით მოძრაობდით, ხო? რამდენი კილომეტრით კი არა, რამდენი მილი წუთით მოძრაობდით. ეს უნდა გამოვთვალოთ. ესე იგი, თუ მაგალითად გავიარეთ 250 მილი და ეს მილი გავიარეთ სადღაც დაახლოებით 180 წუთში, რამდენი მოძრაობდით, ხო? ესე იგი მილი უნდა გავყოთ 180-ზე. ესე იგი var speed udris მილი გაყოფილი მინუტზე. აბა ნახოთ. მეორე და ახლა უნდა დაგვიბეჭდოს print speed. აბა გავაშვა float. აბა გავუშვათ. ესე იგი მაგალითად გავიარეთ 250 მილი, გავიარეთ 180 წუთში და ჩვენი სიჩქარე ყოფილა 1.3 მილი წუთში. ესე იგი ჩვენ გავიარეთ სიტყვაზე 180 ან 4 მილი სიტყვაზე 30 წუთში. და ესე იგი წუთში გავდივით 0.13 მილს წუთში. ახლა ეს რომ დავჩეკოთ არ მოეწონება, იმიტომ რომ ეს უნდა გადავყარდეთ ახლა მილი საათში. აქ წერტილები. წერტილი და აქაც ყველგან წერტილი. მილი საათში რომ გადავიყვანოთ ამისათვის, ესე იგი აქ მესამე ცვლადი შევხვნათ var time, ასე დავარქვა time უდრის რას. ესე იგი რამდენ წუთშიც გავიარეთ, ის გაყოფილი 60, ხო? ანუ მინუტი გაყოფილი 60-ზე. ანუ ჩვენ თუ 180 წუთში გავიარეთ, ესე იგი გამოდის რომ გავიარეთ 180 გაყოფილი 60-ზე ამდე საათში. და სპიდი უკვე უდრის მილი გაყოფილი აქ დავწეროთ time და ესე იგი მილი საათში, ასე გამოდის. რანს დავაჭიროთ, გავიარეთ მაგალითად 250 enter, გავიარეთ 180 წუთში enter და გამოგვითვალა რომ 83 მილით მოძრაობდით 1 საათში. Ну, და speeds დავუმატოთ აქ და მილი მილის per
გააკეთოთ. ფერსი დავწერთ, რომ გვერდით არ მიეთვას. აბა გავუშვით. მაგალითად 4 მილი გავიარე 30 წუთში და ესე იგი 8 მილი საათით მიმოძრავია. ესე იგი დავწერე 250 მილი გავიარე 180 წუთში, ესე იგი 83 მილი საათით მიმოძრავია ამ სიჩქარე. Ну, რა თქმა უნდა, საშუალო სიჩქარეს იტრის. И батоно. ეგ არის მაგალითად 200 მილი გავიარე 300 წუთში, რომ 40 მილი საათით მიმოძრავე. დავჩეკოთ. ხო, წერტილ მძიმეები, რა თქმა უნდა, გვჭირდება და შეგვიძლია დავასწეროთ და გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე.